მამას არ უყვარდა წარსულზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ძიმე ბავშვობა აქვს გატარებული. ძალიან ბევრი გულის ტკივილი მოყვებოდა ბავშვობიდან. ყველაზე მძაფრად მე მამას ისტორია, მიუხედავად იმისა, რომ მის ნაწარმოებებში აღწერილი აქვს, ჯერ მარტო მზიანი ღამე რადღიც, როდესაც დედა გადასახლებიდან ბრუნდება და სიტყვა დედას ვერ ამბობს და ქალბატონოს ეძახის. ეს რამხელად ტკივილია წარმოიდგინეთ. ხო და რას ამბობდი, მამიდას მონაყოლით შევიგრძენი მე ის ტრაგიზმი, რაზეც მამა არ ლაპარაკობდა. მამიდა ყვებოდა, რომ мама რო დახრიტეს, ბავშვმა ვერ აღიქვა, რა თქმა უნდა, მაგრამ დედა, რომელიც ღამე წაიყვანეს და ბები 10 წელი იყო შუა აზიაში, ციხეში, იქ სადაც ცოლები იყვნენ დახრეტილების. მოკლედ დილასო დილას კი არა, რაღაც მომენტშიო გაიღვიძაო და ესე ხელი გადაწეაო და ლოგინი თბილი იყო და წამოჯდაო და მკითხაო, დედა სად არისო? და მე პასუხი ვერ გავეციო. დედა სად არისო? კითხვა გამემეორაო და ისევ ჩუმად ვიყავიო. კეთინო, მე ნოდარსა დიდი ვეგონეო, მე სულ 4 წლით უფროსი ვიყავი, მაზე ის რო 9 წლის იყო, მე 12 წლის ვიყავიო. მაგრამ ის ხო როგორც დიც უყურებდა და აღიქვავდა და მიმართავდა ისე და ისტერიკა დაემართაო, დედა სად არის, დედა სად არისო, ტიროდაო და მე ვერაფერი რო ვერ მოვიფიქრე, სახეში გავარტყი. და მამიდა მეუნებოდა, რომ სულ მახსოვს ეს ამბავიო და ეხა სხვა ჩერის სიკვდილის წინ მომიყვა ეს. მე ეხა რო წავალო ნოდართანო, რომ მივალო სულ მთელი ცხოვრება მინდაო, რომ ამისთვის ბოდიში მოუხატო. და მეორე საშინელი სტრესი იყო კიდე, როდესაც პირველად აი ამ ამბის მერე, როდესაც ბებიაც წაიყვანეს. ნოდარი აღმოჩნდა ხონში, ანუ დედის დედასთან, ბებიასთან და იქ ნოდარი არ იყო მარტო, იმიტომ რომ იქ ხუთი ბავშვი იყო უკვე დაობლებული, мама დახრეტილი, ანუ ბაბუა ჩემთან ერთად ბაბუას ძმებიც დაიხრიტენ. ხო და თუ გახსოვთ მოთხრობა სისხლი, გახსოვთ იქ ბებია და ბაბუა რო იყოფენ, აი იმ ბებიაზე საუბარი. იქ გადაწყდა რომ ნოდარი უნდა გურიაში წასულიყო. და მაშინ მე არ ვიცი რატომ და მამიდამაც ვერ ამიხსნა რატომ. ერთადერთი მამიდა მითხრა, რომ მე ხმის ამოღების უფლება არ მქონდაო, იმიტომ რომ მე თვითონ კიო ბებიას ოჯახში ვიყავი, მაგრამ მაინც სხვის ოჯახში ვიყავიო და ხუთნი ვიყავით და ნოდარს მოუწია წასვლა. დაძმა დააშორეს ნათესავებმა, თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს კიდევ რომ ყველა სტრესი იყო, არა мама, არა დედა და უფროსი დაც დააშორეს. ლეილა გაუშვეს სოხუმში, აი ეს ჰელადოსის ისტორიები ხო გახსოვთ? და ნოდარი აღმოჩნდა გურიაში და მაშინაც ხმა არ მოუღიაო, აი ესე მიყურებდაო თვალებშიო და მე ვკითხულობდა რატო, ყველა რჩებოდა და გაუშვეს. და თურმე ღმერთმა გადმოხედა და გურიაში გაუშვეს, იმიტომ რომ სულ 5 წელი გაატარა გურიაში იმ არაჩვეულებრივ ადამიანებში, რომელსაც მე
მთელი ცხოვრება მადლობას უხდიდა და ჩვენს გვეუბნებოდა მე და მარინას აი როგორც ანდერძი დაგვიტოვა რომ არასდროს არ დაპირდეთ რომ ვინმე შეძლებთ რომ აი ამხელა მადლის და ამხელა სიყვარულის გადახდა შეგიძლიათ უბრალოდ მთელი ცხოვრება მადლობა უთხარით ამ ადამიანებს და მათ მონაგარს რომ მე გამოვედი ეს რაც გამოვედი და სულ 5 წელი ეყო ამისთვის და მე მთელი ცხოვრება გურიაზე წერდა მე წელს პირველად ვიყავი გურიაში აი ესე ორი კვირით დავდივარ ყოველ წელს რა თქმა უნდა და ვრჩები კიდევაც თქვა 1-2 დღე და წელს ვიყავი ორი კვირა შვილიშვილთან ერთად და ოლღა ბებიას სახლში მეძინა იმ ოთახში სადაც ოლღა ბები ანუ შემორჩენილია ის ძველი ხის ოდა რომელშიც ხოდა სხვა ესეთ შეხება სამწუხაროდ არ მქონია ერთადერთი გავიცანი ილიკო ჩიგოგიძე ოღონდ ისიც დუმბაძე იყო ჩიგოგიძე ციქშია და ისე დუმბაძე იყო ილიკოც გავიცანი ბათუმში ის ცხოვრობდა შვილები ბათუმში იყვნენ გადასულები და იქ ცხოვრობდა ილიკოც მათთან უკვე ძალიან მოხუცი იყო მე ვიყავი დედამ წამიყვანა მარტის არდადეგებზე სკოლის მარტის არდადეგებზე მე და ჩემი მეგობარი ვიყავით ნინო მიქელაიშვილი დედები მეგობრობდნენ და ესე წაგვიყვანეს ზღვაზე და იქ ქუჩაში შეგყვდა ილიკოს ვაჟი და მოდი გავახარებო მამასა და ვაჩვენებო ქეთინოს გავაცნობო და დაგვპატიჟეს ოჯახში მახსოვს ორი რამ მახსოვს აი ეს თვალი ილიკოს დაზიანებული რომელზეც ეს ტყავის არეკეთა როგორც ფილმში და რომ დამინახა აი ამ თვალიდან რომელიც აი ესე შეწებებული ვითქონდა შეხორცებული ცრემლი გადმოუგორდა და მე ძალიან გამიკვირდა იმიტომ რომ აი ესე პატარა ვიყავი აი რა გითხრა ალბათ ეს მეხუთე მეექვსე კლასში და მახსოვს ძალიან სასაცილო რაღაცა მითხრა ესე შენო რაგონიო მამაშენი რასაცეს ყველაფერი მართალიაო და მე გავჩუმდე ხა რა ვიცი რა უნდა უპასუხო რა არიცი და მეო რევოლუციას რო ვაკეთებდი ილარიონა სიბინდებში იმალებოდა ხო ანუ ვიკაც აგრძელებდი ერთმანეთის ამ დროს როგორ უყვარდათ ხო ვიცით ხო და აი ესე დამამახსოვრდა ილიკო რომელიც სულ ერთხელ მყავს ცოცხლად ესე ნანახი ხო და მამასგან ვიცი ეს ამბავი რომ თავიდან იმდენად გაბრაზებულები იყვნენ მამაზე რომ დაიბეჭდა ილიკო და ილარიონი რომ რაო ეს და მთელი ქვეყანაო აცინაო ჩვენზეო და დაგვცინაო ანუ აღიქვეს როგორც რაღაცა ანეკდოტის გმირად რო გაქცევენ ხო იცი და მეორეო თეატრში რომ ლოჟაში დაბზანდებოდნენო და აბა რო იყო ტაშები და აბა პრემიები რო წამოვიდაო და ნოდარის პოპულარობა და რაღაცა მეორე უკვე ამაყებოდათ და დადიოდნენ და გაჯგიმულებიო რომ აი ჩვენ ვართ ის ილიკო და ილარიონი მე სულ მაგას ვამბობ რომ ჩემთვის იმხელა მაგალითი იყო დედას და მამას ურთიერთობა და დედას და მამას სიყვარული რომ მე 40 წელია გათხოვილი ვარ და ქმართან არ მიჩხუბია ანუ აი ეს არ გქონია არანაირი ხა ეს შეკამათება და ეს ყველგან ხდება მაგრამ ისე რომ თქვა რაღაც შემოდაინ ჩამელაგებინა და სადმე წასვლაზე მეფიქროს არასდროს იმიტომ რომ სიყვარულის მეტი არაფერი არ მინახავს ცხოვრებაში და თავგანწირული ცოლობა მაქვს ნანახი იმიტომ რომ мама ძალიან დიდხანს ავანტყოფობდა თქვენ წარმოგიდგენიათ ადამიანი რომელიც 14 წელიწადი ხელი ეჭირა мама ჩემის და ისე ეძინა ან არ ეძინა იმიტომ რომ ისე ხვეწებოდა ხოლმე რომ ნანული დამაძინე ხელი ქონდა ჩაკიდებული და ისე ეძინა
ღამის თევებზე და ქსავანტყოფოში ექთანივით პალატიდან არ გამოსვლაზე აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ხა ნორმალური ადამიანები ესე იქცევიან, ხო? ერთხელ საყვედური უთხრა, რომ თეთრი ვაირაღებში ის რაც დედაზეა ნანულია, მოკლედ სინამდვილეში, რეალობაში ის ნანული იყო, რომელიც ციხეში დადიოდა, ყובה კიდევაც ამ ისტორიას იქ ცხვირსახოც რო უქნევდა ხოლმე და თავიანთი ნანული მაშინ ხელებით სიცოდა მუნჯურენაზე ლაპარაკი და აქედან ესე უყვებოდა ამბებს და ყოველდღე ციხის კარზე იყო და ეს ყველაფერი შენო მაშინო მე როგორ მასქენიო დამჩაგრეო მე არ დაწერეო რომ მე ვიყავიო რა ის დედაო და ნანო დარი მოუბრუნდა და უთხრა ეგ საკ არ ესე იცი როგორ მახსოვს ეს თმებში შეუყო ხელი და კაი ნანული არ გცხვენიაო უთხრა ჩემი ხატია ხო შენ ახარ და მართლა ისე აღწერილობით რომ კიო ამან რა შენ გონი არიცო და ნანული მაგრამ ნანდარის კანონდა გაიგო კიდევ ერთხელ ნანული თქვა რომ მოიყვანა ნოდარი და ნუ ბაბუა დედათ არისო მაყოფილი სასიძოთი და ბაბუამ უთხრა რომ გაგიჭirdებაო ამ კაცთან ერთად ცხოვრებაო რა რაღაცა ბევრი რამე არ გექნებაო ბევრი რაღაცა შეიძლება მჭიერი დღეებიც გქონდესო და ნანული მოთხრა რომ შავ პურს შევჭამ ნოდართან ერთად ხოდა ეს აუხთა პირველივე დღეს, როდესაც გაიპარა სახლიდან. გაიპარა სახლიდან ჩემოდნით და იმითი ტრამვაით. ანუ ვერის სახლიდან, იცით თქვენი სახლი, აი ბიტლს კლუბი რო არის, იმ სახლიდან უნივერსიტეტამდე ტრამვაით მოვიდა. ხოდა რო მოვიდა უცებ მამია ბიძია, мама ჩემის ბიძამ დარეკა. თუ თხოვა ნოდარს, არ ვიცი დარეკა თუ რა ქნა, ალბათ დარეკა ხო მაშინ. ჩოვლებრივ ტელეფონზე ხო. და თხოვა რომ კინოში გვინდაო მე და ჩემ მეუღლესო წასვლაო და ბავშვებთანო იქნებო დარჩეო რა. ხოდა ვერ გაუბედა ნოდარმა თქმა 23 წლის იყო ვერ უთხრა რომ ცოლი მოვიყვანეო და ნანულის უთხრა რომ წავალო ხა იქო ბავშვებთან დავრჩებიო და ნუ რა 2 საათზე მეტი ხო არ არისო კინო და მოვალო და მე დავქორწინდა და წავიდა წავიდა და ძალიან მეცინება ამაზე ისინი იმათ ვერ მიასწრეს 8 საათიანზე და 10 საათიანზე შევიდნენ. ანუ გახთა 10 საათი, 11 საათი, 12 საათი და ნოდარი არ არის და ნანული ზის ჩემოდანზე. და ფიქრობს. რომ მეატოვა ამ კაცმა გაექცა თუ რა მოხდა, რატო არ არის. ცუც არაფერს არ ფიქრობს ისეც რომ თქვა რამე დაემართა, მაგრამ ნუ აი და უკვეცრემლები რომ მოსდის ესე ყვარად და ნოდარი შემოდის იღლიაში შავი პურით. და ეუნება რომ ასე და ასე მოხდაო მამია ბიძიამო მოკლედ კინოში დააგვიანეს სხვა სეანსზე შევიდნენ და ნოდარი მოვიდა ღამის პირველ საათს აი ესე გათხოვდა ნანული თავის უსაყვარლეს ნოდარზე რომელზეც დღესაც გვეუბნება რომ ჯერ ნოდარი მიყვარს აი მყარი როა ისეო ჯერ ნოდარი მიყვარს და მერე თქვენ მე და მალენას გვეუბნება ოღონ მე და მალენას ამ ყველაფერს გვეღიმება და არასდროს არ გწყენია იმიტომ რომ ბავშვებიდან გვეუბნებოდა რომ ნოდარი ჯერ იყო ნოდარი და მერე იყო დანარჩენი სამყარო მანანა მალაზონია ნოდარ მალაზონიას გალიშვილი და ჩემი მანანა ჩემი და მანანა მოკლედ ერთი პერიოდში ერთად იზრდებიან და ვერ დღესაც მოიყვანა ნოდარმა მანანა და აბაო ლექსებიო ლექსები თქვიო თუ რაღაცა და დადგა ეს მანანა მალაზონია და мама ჩემი საბავშვო ლექსები ჩამოარაკრაკა ხო და ნოდა
აბა ეხა მარანა შენ კი შენ თქვი ლექსებიო უთხრეს ამ ჩემ დამანანას. ეს დადგა და გალაქტიონის ლექსები თქვა. ნადარი გაბრას და მალაზონია. საკუთარ შვილებს ვასავლი გალაქტიონის ლექსებს. მერე რომ გავიზარდეთ, ძალიან სასაცილო იყო. დილას გამოვარდებოდი ხოლმე ღამის პერანგი. სანამ სკოლაში ხო დედაჩემი ხო ქარხნის რუპორივით დაიძახებდა ხოლმე, ქეთინო გადექი სკოლაში გაგვიანდება, ეს იყო ნუ ყოველდღიურად. ხო და აი ესე ავდგებოდი, ისე მახსოვს ცხელისამნიდან რომ გამოხვალ ხო იცი ცხელსაწოლია და ტყლაპ ტყუპ ტყლაპ ტყუპ აი ესე ფეხში შველი და შევარდებოდი მამას ოთახში. ჯერ მამას ლოგინში უნდა ჩამხტარიყავი და როგორც კი გაიგებდა ამ ფეხის ხმას და კარს რო გავაღებდი საძინებლის საბანი აწეული ქონდა ესე რო შევარდებოდი აი ესე ჩავეხუტებოდით ერთმანეთს ნუ არ ვიცი წამები ალბათ თუ რაღაც ნახევარი წუთი ეს იყო აი ეს ენერგიის აღება ალბათ მე მისგან და ის ჩემგან არ ვიცი ესეთი ტიპი იყო, ახალგაზრდა იყო. მე არ მეგონა რომ ახალგაზრდა იყო და თურმე ახალგაზრდა იყო. ბუნებითაც ესეთი ტიპი იყო. უასაკო, მე სულ ამბობ ხოლმე რომ უასაკო ადამიანი იყო. თქვენ რო გენახათ ნოდარიკო, პატარა ნოდარიკოს და მაგის დიალოგები რომ მოგესმინათ, ჩემი დიშვილი ნოდარიკოს, შეიძლება აი გეონები, აი პატარა თანატოლების ლაპარაკი იყო. იმიტომ წერდა ესეთ მაგარ საბავშვო ლექსებს. აი აბსოლუტური განსხვავება არ იყო ხოლმე რა. ნუ აი თავის ენაზე ელაპარაკებოდა. ესე კაცურად და რაღაცა, მაგრამ ის მისთვის გასაგებად. ამას ეხა ხვდები ყველაფერს, იცი აი როდესაც ამ გადმოსახედიდან. ძალიან ძიმე დღე იყო, იცით ისა. ხო და მოდიოდნენ მისანახავად, ხა მეგობრები რომ მოდიოდნენ და ყოველ წუთას რომ იქ ვიყავით ყველანი, ეს სხვა არის, მაგრამ ამ თემაზე და პატრიარქი მობრძანდა. პატრიარქი რომ მობრძანდა, მაშინ გაგვიშვა ოთახიდან ყველა, გვითხრა რომ დამტოვეთო მარტო. და ახსარება ჩააბარა. ერთადერთი მე რაც მახსოვს უწმინდესი რომ გამოვიდა თქვა რომ მე ესე მზად ადამიანი მქონეული ცხოვრებისთვის არ შევხვედრიაო და რომ კონდეს უფლებაო რომ გავწავს ახსარების საიდუმლო გავთქვა მე მრელს გავასმაგებდი ისეთი ახსარება მოვისმინეო ამოდგა მამაჩემ რომელიც ვერ დგებოდა და მე უთხარიო რომ არ დადგენო და რას შვები არ გაინძრეოდ რას ამბობ თუ წმინდესო საქართველოს პატრიარქი ჩემთან მოვიდა და მე დაწოლილი დაუხდეო და ფეხზე წამომიდგა